ნარკოდანაშაულთან ბრძოლა გრძელდება. სამართალდამცველებმა საქართველოს მასშტაბით, მათ შორის კახეთში, ამ ბრალდებით 47 პირი დააკავეს. პროკურატურამ მათ ბრალი უკვე წაუყენა, ნაწილს წინასწარი პატიმრობა შეეფარდა. გამოძიება სხვადასხვა მუხრით მიმდინარეობს. საქართველოს პროკურატურამ დიდი და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის რეალიზაციის ხელშეწყობის და რეალიზაციის ფაქტებზე 47 პირს ბრალდება წარუდგინა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა უკანონოდ შეიძინეს და ინახავდნენ სხვადასხვა სახეობის და რაოდენობის, მათ შორის დიდი და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკულ საშუალებებს, რომელსაც აფასოვებდნენ და რეალიზაციას ახორციელებდნენ. გატარებული ღონისძიებების შედეგად ამოღებულია ნარკოტიკული საშუალებები: ჰეროინი, მეტადონი, ალფა-პვპ, სუბოქსინი, სუბოტექსი, მეტამფეტამინი, ჰაშიში, ოპიუმი, გამომშრალი მარიხუანა და ნარკოტიკული საშუალების შემცველი მცენარე კანაბი, ასევე ნარკოტიკული საშუალების დაფასოვებისათვის საჭირო ნივთები. დაკავებულებს ბრალდება დიდი და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენის და შენახვის, დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო რეალიზაციის, განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო რეალიზაციის ხელშეწყობის, განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შემცველი მცენარის უკანონო დათესვის, მოყვანის, კულტივირების, ნარკოტიკული საშუალება მარიხუანას უკანონო რეალიზაციის, განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება მარიხუანას უკანონო რეალიზაციის ხელშეწყობის ფაქტებზე წარედგინათ, რაც სასჯელის სახე და ზომად 20 წლამდეა ნუვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე დაკავებულების ნაწილს აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა უკვე შეეფარდათ, ხოლო ნაწილის მიმართ სასამართლო კანონით დადგენილ ვადაში იმსჯელებს. საქართველოს პროკურატურა ნარკორეალიზატორების მიმართ მკაცრ სისხლისამართლის პოლიტიკას ატარებს, რასაც მომავალშიც გაატარებს. ჩემი ქმარი პოლიციამ წაიყვანა, ღამის 4 საათზე მოვიდნენ, მთელი სახლი გაჩხრიკეს. მხოლოდ ძველი იარაღი ამოიღეს, რომელიც გაფორმებული არ იყო. არ ვეთანხმები ბრალდებას. ნარკოტიკებთან შეხება ჩემს მეუღლეს არ აქვს. ავიკიდე დაჭერილია და პოლიცია ზუხელ მოსულიო და სახლის შესულიო და გამოვიდნენ და დაიჭრეს მივიდნენ. და მიზეზი რის გამო დააკავესო? არ ვიცი, მიზეზი არ ვიცი ოქრო. საუბარია გამოძიება ნარკოტიკების რეალიზებას ედავება. არა. მე ეგეთ რამე მაგასთან აღარა, ჩემი მიწაშვილია. ჰალავი მამიტაშვილი მიწაშვილი ვართ მაგასთან და.